ვალდებულება. არავინ არ წავა, დიახაც ჩვენ უნდა წავიდეთ. აი ნანა კვასხვაძეს ყავს პატარა თავისი დასი და დადის წელი საქართველოს მოიარა. აი ამ პატარა დასიც ახლა ჩვენც უნდა ავდგეთ და ვიაროთ. რა ყვებოდა კვასხვაძე? ძალიან სასოციო ისტორია იყო, როდესაც სადღაც მე რაჭაში თამაშობდნენ, თუ არ ვცდები. რაღაც ესეთი ტრიალი მინდორი იყო და ნუ გარშემო სახლებით ეს და ეს თავის სტუდენტებთან ერთად საღამოს დაწხეს და ითამაშეს სპექტაკლი. მაგრამ ესეთი ნუდრის განათებაზე ვიჯერ ნანა კვასხვაძის ბავშვი. ხო, ბავშვი არაჩვეულებრივი. ესეთი ჩემები იყვნენ 2 წელი მერე. როგორც ეს რამოდენიმე, ნუ იქ ძალიან ახ არ მოედო ისე ეს ამბავი. ხო, ამიტომ ისე არისო, რომ აი იქ სადღაც სპექტაკლი ტარდება. ვიღაცა მიცოდა, მოვიდნენ თავისი სკამებით, გამოვიდნენ. ხო, ხო, ხო. და უყურებენ და ხა ვინაიდან განათება არ არის არაფერი და ისე არის, აი ესე შუა დღის მერე, აი სანამ დაბნელდებოდა, მანამდე თამაშობენ. თუმცა ვიღაცა კარლი მონტის თუ საი დაღაც სახში თავისი სტრასა აქვს ის დადიშიკ და მოდის კი არ მასოკაში და შუა გზაში მიხედა და ხედავს რომ ცენტრში დგას სკამა მაყურებს კამბეზობლები ეს სტრატრა მოტრიავდა გავიდა და მე მიხვდა რომ ვერ გაივლის სახლა მეტო ისე გაიხსნა საერთოდ აი ჩვენ უნდა ვიყოთ ახლა სახალხო თეატრებად უნდა გადავიქცეთ. ელიტარულებად კი არა, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ჭირდება განათლება. ნათება არის ამ განათლებაში. აქედან წარმოშობილია ეს სიტყვა და განათლება. ამერიკელები და რუსები ხوار გვიშლიან ამას, სულ დავშავ. მაგრამ აუცილებლად მარტო თეატრი მაშინ დავიწყეთ, რომ თავიდანვე უნდა მოხდეს ეს. აქ უბედურება არის იმაში, რომ არ არის გააზრებული საბავშვო თეატრების პოლიტიკა. აბსოლუტურად არა. ანუ ის, რასაც ის თეატრალი, რასაც ქვია, ვთქვათ, და ადამიანი, რომელიც ხელოვნებას სცემს პატივს, არა მარტო, ოღონდ თავისი განვითარებისთვის, რაც მისი სიხარულია ეს და ქვეყნის. ქვეყნის დიდი სიმდიდრეა, როცა ასეთი ადამიანები ყავს. ეს იწყება აი იმ საბავშვო თეატრებიდან. ხარისხიანი ოღონდ. ხარისხიანი. იმიტომ რომ ის ადამიანები, ანუ უკვე გაზრდილ მდგომარეობაში, როდესაც თქვათ, დარე ხელოვნების მოყვარულნი ხდებიან, ეს არის აი იმ დარე ხარისხის სპექტაკლების შედეგი. რომლებიც იყო მახსოვს მე ბავშვობაში ესეთი სპექტაკლები. ბავშვობაში დედაჩემის პერიოდში სპექტაკლები მე მახსოვს გაწერილია თეატრი. რა თქმა უნდა, მუშა გაწერილია მახსოვს თეატრი, რომელიც იყო ახალგაზრდული მოზარდი და ახალ. ანუ ეს იყო ძალიან სერიოზული და რა ხდებოდა მთავარი რაც იყო, ეს არ იყო მშობელს უნდა, არ უნდა. ეს ბილეთები მოქონდათ სკოლებში. და აუცილებელი იყო, ხო, აუცილებელი იყო, რომ ბავშვები ესე გიხოჩო პედაგოგები. ეხლა მოზარდი აკეთებს ამას და დოისაც აქვს რამოდენიმე სპექტაკლი საბავშვო ჩვენთან. ეს არის არაჩვეულებრივი. ათო ბაქრამამ დადდა ისეთი თული ჩვენ არ ქონდა, არაფერი ჩვენ არ ქონდა და მაინც გამოუშვით ანდერსენი. ვერ წარმოიდგენთ, რომ როგორ უყურებდნენ ეს ბავშვი, ანდერსენი რთულია. ძნელი ის არის ავტორი და არაჩვეულებრივად აღიქონდნენ ბავშვები და ვერ გეტყვი რომ მარტო გასართობები და ის ჩვენ რაღაცას გეტყვი არ მე არ ვარ იმის მომხრე რომ თქვათ რაღაც ეს არ ჩამეთვალოთ რაღაც მაშინ რეკლამაში ასე ვთქვათ გავაკეთე ხო არა მე სხვა რაღაცას ვამბობ დედაჩემი მაკა მახარაძე ეს მაგასაც ამერისთვის უნიკალურ საქმეს. არა, მე მახსოვს, როდესაც დედაც ეკვავდა და აი ამხელა დარბაში ოპერისა და ბალეტის, რომელსაც ხათაშორის ქონდა რენესანსის პერიოდი, თუ გახსოვს. კი, როგორ როდესაც გავროვსკი ჩამოვიდა და აღორძინა დასი და მართლა საოცარი სპექტაკლები იყო. ჩამოქონდა, მაშინ ჩამოიყვანა ამერიკელები, სპორგი და ბესი გააკეთეს. გააკეთა რომეო და ჯულიეტა, არაჩვეულებრივი სერენადა გააკეთეს ალეკ პლისეცკი ყავდა ჩამოყვანილი მაიას ძმა, რომელიც აი ამ უფლებებს იმაშვებოდა რომ თქვათ ბავანჩინი დაედგათ და ნიუ-იორკ სიტი ბალეტიც ეკვავდა მარტო მაშინ სერენადას ჩაიკოსკის.
და ეს იყო საწარმო დარბაზში ხდებოდა. როგორც ეს იყო უმაღლესი ხარისხის პრემიერაზე, რა თქმა უნდა, მოსაწვევებით ხალხი და მეორე დღეს უკვე ჩვენ ბავშვები, შვილები ამ ბალეტის სოლისტების და მოცეკვავეების ვისხედით, ჩვენ ვისხედით პარტერში. და იყო ცარიელი დარბაზი. და ძალიან ხშირად გამიგია დედაჩემის გარო, რისთვის ვიკლავთ თავს, ამიტომ ეს კატორღაა ხო? აბსოლუტური კატორღაა ეს. იმდენს მუშაობენ, კაცა მაგრიმელა იზახდა, რომ ეს არის სპორტი პლუს ხელოვნება. ოღონდ პირველი სპორტი. აბა, უგამახალაძე თქვენი რა იყო? არის. ხო. ბაბუა ჩემს და. ჩემი პაციენტი იყო. მართლა. ვერი პონჯა ესა მედია ჩახავ მოიყვანა. მედია ჩახავ მოვიდა და დაკალი უნდა მოიყვანო, შეიძლებაო და მეუთხარი მოიყვანეს კი ბატონო, რომ მოიყვანეს ბუგა მახარაძე არისო, პირველი თაობა არისო სუხიშვილების, რა თქმა უნდა, დამახსენე ბაბატე ჩაგე. არა, ხო და რას ვამბობ, რომ აი ეს იყო ცარიელ დარბაზში ხდებოდა და სადღაც უკვე 10 წელია, მე მგონი მაკასა აქვს ეს სკოლა, იმიტომ კი არა რომ ამ სკოლაზე მინდა კარგი ვილაპარაკო, მაგრამ ვერაფერსაფუჭდებიან ეს თეატრში როცა მივდივართ ბალეტის საბალეტო სპექტაკლზე, ხო? აი გაზრდილ ბავშვებს ხედავ, თავისი მშობლებით, თავისი დაგმით. ანუ ესე იგი თეატრს გაუზარდა მაყურებელი. ხო, ეხლა რაღაც უნდა გითხარ. და ანუ ეს არის აი იქიდან უნდა დაიწყოს. იცი რა, ერთი ძალიან ცუდი რამ მოხდა 2003 წელს. ბევრ ამასთან ერთად. ძალიან არაპოპულარულ რამეს ვიტყვი, ჩამქოლავენ SMS-ებითაც შეიძლება და ისედაც, იმიტომ რომ იყო ასეთი ბატონი გიზო ჟორდანიას ებარა ესა, ნუ ასლან აბაშიძის იყო ხოც ეს აი მაშინ გაგიჟდა თავის ბავშვთა ოპერაზე და ბატონი გიზო ჟორდანიას უნიჭირეს კაცს ებარა ეს ბავშვები და ძალიან კარგ ლოდბარებს. ახლა მე რა მინდა ვთქვა, ეს ბავშვები 24 საათი მუშაობდნენ. მე არ ვეხები, აბსოლუტურად არ მაინტერესებს პოლიტიკური, მე ვიცი რამდენს გაუკეთეს იქ ოპერაცია, რამდენი გაჭირებული, ამას არ აქვს მნიშვნელობა და მე არავითარი ის არ მაინტერესებს ახლა შეფასება. როდესაც ასლან აბაშიძე წავიდა, ეს ბავშვები მეორე დღეს განსაკუთრებით სოლისტები ვეღარ გამოდიოდნენ ბათუმის ქუჩაში. ანეტი, კიდე სხვები, იქ ბექა იყო კიდე სხვა, ბაბუინებს უძახოთ. და მე ვიცი ბავშვებს და ერთი ბიჭი საერთოდ ორი თვე არ გამოსულა სახლიდან. ეს რამეში წერია მითხარით რა. ეხლა ის პედაგოგები ისევ დადიან, მაგრამ იმათ მიიღეს ისეთი ტრავმა. ესე იგი დააგლიჩეს, დაშალეს, აბსოლუტურად მოსწეს. ჯერიც იყო, ყველაფერს თავი დავანებოთ, იქ კოსტუმები იყო, რაღაცა იყო, ხა გიზო ჟორდანია, არაჩვეულებრივი რეჟისორია და პედაგოგია. პედაგოგია ფანტასტიკური, ხო? ციტების თეატრი იყო ბატონი. ციტების თეატრი, კი ბატონო, მაგრამ ეს როგორ შეიძლება და ამ ბავშვების სამუდამო ტრავმა მიიღეს ამ ბავშვებს? ეს რამეში წერია საერთოდ?